საპოლიტიკო მეტრი დაბრუნდა ეთერში. ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ ლაშა ომარაშვილი, რესპუბლიკური პარტია, გიორგი ახვედიანი, დემოკრატიული მოძრაობა, საომშვიდობოსა ბატონებო, მადლობა გადაცემა სტუმრობისთვის. ჩვენ პირველი ნაწილი გადაცემის მიუძღვენ თუ შოლოციანიდის საქმეს მოუსმინეთ პროკურორს ადო ჟურნალისტს კითხვები მრჩება, პასუხების ძიება გრძელდება. მადლულაშა, თქვენ რა შტაბის სტილების ხართ ამ საქმესთან დაკავშირებით? მივიდა თუ არა სასამართლო რაღაც ლოგიკურ წერა? ვიხადოთ მოწვევისათვის, სულს მოგესალმოთ, მე ვესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. მე განცდა დამრჩა ის, რომ უფრო მეტი კითხვები დატოვა სასამართლოს გადაწყვეტილებამ, ვიდრე პასუხები გასცა. საბოლოოდ რა მოხდა, არის ძალიან რთული გასაგები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რჩება კიდევ მეორე უამრავი კითხვები. რჩება საზოგადოებას, დღეს მოვისმინეთ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განცხადება, რომ მე ამჯერა მამა გიორგის დანაშაულებისა. ეს თქვა, გონით არ ვწდები მის მაძმის შულმა, მეუფე დიმიტრიმ, რომ პატრიარქმა თქვა ასეთი რა. დიახ, მეუფე დიმიტრი. ეს განცხადება არ ყოფილა. დიახ, ზუსტად, მაგრამ ასეა თუ ისეა, მეუფე დიმიტრი არის მისი ხელმძღვანელი ეპისკოპოსი, რომლის უშუალოდ მის ეპარქიაში მსახურობდა და ამიტომ საყურადღებოა თვითონ ეს ფაქტიც. დიახ. მეფე დიმიტრი ამას არიწყობდა პატრიარქის კურთხევის. მე არ მგონია, რომ პატრიარქის კურთხევის გარეშე ესე თქვა, იმიტომ რომ ის სასულიერო წმინდა სინოდის წევრია, მისი ძმისშვილია და ასე თქვა, ეს არ არის უბრალო პიროვნება. ეს პატრიარქს ნათქვამი აქვს თორცდები, როდესაც ოჯახსაც შეხვდა. დიახ, დიახ. და პირველ ეტაპზეც მისი მხრიდან ინფორმაცი უჭირდა მის დაჯერება. თქვენ როგორც აი ეკლესიის წევრიდან გამოსულ ადამიანს, თქვენი ბიოგრაფია მაქვს ხელთ, თქვენ 8 წელი იყავით ბერათა თონის ფაზე, შემდეგ აღმოჩნდით ახლა უკვე რესპუბლიკურ პარტიაში. დღეს არ არის ხა იმის დრო, რომ თქვენს ბიოგრაფიაზე ვისა, უბრალოდ მინდა რომ აუდიტორიამ იცოდეს. შემდეგ ლონდონში იყავით, იქ მუშაობდით, ახლა ჩამოხვედით კენჩსიყრით რესპუბლიკური პარტიის ისით და თქვენი ფრაზა დღევანდელი, რომ ქრისტიანობამ თავისი დრო მოჭამა. ჩვენ ამას დაუბრუნდებით, თუმცა მანამდე მინდა რომ გიორგისაც ვკითხო შტაბის ცდილებამ სასამართლოს შესახებ, განაჩენის შესახებ. ჩვენ დეტალები არ ვიცით, ჯერ არ გამოქვეყნებულა, მაგრამ ვიცით ფინალი. მოგესალმებით, მე ვასალმებ მაყურებელს. აბსოლუტურად იგივე ობრივი განცდა მაქვს მე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კითხვაზე მართლაც გაუცემელია პასუხები და ეს კითხვები მაინც გულდასუს ღმის გარკვეულწილად, რომ აი სანამ არ იქნება ბოლომდე ამომწურავად რაღაცა კონკრეტული მიმართულება დადასტურებული, ძალიან რთულია რაღაც დასკვნის გაკეთება. სასამართლოს გადაწყვეტილებამ ამის საშუალება ნამდვილად არ მოგცა ხა ჯერჯერობით, რომ ეს ყველაფერი რაღაც ერთმნიშვნელოვანი პოზიციად მივიღოთ. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ყოველ შემთხვევაში ეს ვითარება ჯერჯერობით აი კლავინდებურად არის ჩემს აზრით, ჩემთვის პირადად გაურკვეველი. ერთი დეკანოზე გიორგი მამალაძე ეძიებდა ციანიც, იყიდა, მიდიოდა რომ მოეწამლა მარტო. აი ვინ უნდა მოეწამლა, უნდა მოეწამლა თუ არა? მე ამაზე 100%-იანი კითხვა პასუხები ვერ მივიღე. დადასტურებული და დამაჯერებელი პასუხები, რომ მას ნამდვილად კონკრეტულად ვიღაცის მოსაწამლად უნდა და რაღაცა მოტივაციებზე არის მთელი აქცენტი აგებული, ანგარება თუ არა, ანგარება თუ რაღაცა დაგეგმილი თუ დაუგეგმავი, იმდენი კითხვის ნიშნებია თუნდაც მაგ გადაწყვეტილებაში, რომელიც არ იძლევა საშუალებას, რომ ადამიანი ჩამოყალიბდე სრულად, სრულფასოვნად კონკრეტულ პოზიციაზე ჩამოყალიბდე, რომ თქვა, რომ ეს ადამიანი ან დამნაშავე, ან უდანაშაულო. ამიტომაც ძალიან რთულია რაღაცა დასკვნების კეთება. მე ვისურვებდი, რომ თუ ბრალდებას აქვს ამის შესაძლებლობა და ამის ასე ვთქვათ საშუალება და ამის დამადასტურებელი დოკუმენტაცია არის, თუ საბუთებდი ფაქტები, გაცილებით არგუმენტირებულად დაასაბუთონ, რომ ეს ადამიანი მკვლელობის ჩამდენი იყო, ან ვთქვათ ამას გეგმავდა. და ვისურვებდი მეორე მხარესაც, დაცვის თვალსაჩინოდ, თუ მათ აქვთ გაცილებით უფრო სერიოზული არგუმენტები, რომ ეს ადამიანი არ იყო ამის ჩამდენი, კიდევ უფრო მეტად უკეთესად წარმოადგენ, იმიტომ რომ მე რასაც უყურებდი ძირითადად დაცვის მხარესაც და ბრალდებასაც, უფრო მეტად პოლიტიკური აქცენტებით დებატები ჰქონდათ გამართული, ვიდრე კონკრეტული ფაქტობრივი მასალით დაპირისპირება ერთმანეთთან. უფრო მეტად იყო აქცენტები გაკეთებული იმაზე, რომ არა როგორ შეიძლება ვიღაცა იყოს მკვლელი, ან მეორე არა როგორ არა ჩვენ ვიცით რომ ეს მკვლელია.
ანუ რაიმე ისეთი არგუმენტირებული, დასაბუთებული ფაქტობრივი მასალა, რომელიც პირადად მე დამარწმუნებდა ანეთან მეორე მხარის სიმართლეში, ვერც ერთი მხრიდან სიმართლე გითხრათ, ასე თქვა, ძალუმად ვერ მოვისმინე და ამიტომაც ძალიან მიჭირს თუნდაც რაღაცნაირად აი რაღაც პოზიციის ჩამოყალიბება ჩემ თავთან მიმართებაში და მითუმეტეს ხა ასე ჩამოუყალიბებელ პოზიციას ვერ ვაკადრებს საზოგადოებაში. ყოველ შემთხვევაში სასამართლოსგან ჩინ თქვენთვის არ არის წერტილი საქმის. რა თქმა უნდა და ეს არც იურიდიულად არ არის წერტილი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეს პროცესი გაგრძელდება, როგორც სააპელაციოში არ გამოურიცხა უზენაეშიც. აბადლაშა, ეს რაღაცნაირად ეს ციანიდი თვითონ ესეთი ბრუსტმოცული თემა, რაც წინა საუკუნეების წიგნებში წაკითხულ რაღაც საგას გავს დაუმთავრებელს, გაურკვეველს ეს ემოციას იძლევა. თქვენ ფიქრობთ, რომ აი ამის საფუძველი არსებობდა საქართველოს ეკლესიაში? ეს ლოგიკური რაღაცნაირი შეიძლება არა მაინცა და მაინც ანიდით ფინალი, მაგრამ რაღაც ეს ინტრიგა იყო ლოგიკური. საერთოდ ეკლესია და არის ინსტიტუცია, საზოგადოებრივი სოციალური ინსტიტუცია. მას ახასიათებს ყველანაირი მანკიერებები, რაც ნებისმიერ საზოგადოებაში და ნებისმიერ ინსტიტუციაში შეიძლება იყოს. და ამის არაერთი ისტორიული ფაქტი არის. ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ ბოლო 8 თვის განმავლობაში, მე მაგუნებს აღორძინების დროინდელი პაპების ისტორიას. ბრძოლა გავლენებისათვის, ბრძოლა პაპობისათვის, ბრძოლა თანამდებობებისათვის, ქონებისათვის და ასე შემდეგ. და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური წრეები. და პლუს ამას ყველაზე თვალშისაცემი, რაც აი ამ საქმესთან იყო დაკავშირებული, ის რომ საზოგადოებისათვის ცნობადი სახეები, ცნობილი ადვოკატები, ჟურნალისტები ცდილობდნენ ესა თუ ის პოზიცია უაპელაციოდ დაეცვათ. ზოგიერთი მათგანი, ვინც ბრალდებოდა დეკანოს გიორგი მამალაძეს, პირდაპირ აღრღვევდა უდანაშაულობის პრეზუმციას. ისინი, ვისაც აქვს პრეტენზია იყოს იურისტი, იყოს ადვოკატი, ხომ? და აი აქ ჩანს პრობლემა. ეს პრობლემა აისახება ეკლესიასაც. ჩვენს ეს საერთოდ ჩვენი საზოგადოების პრობლემაც არის და ეს ზუსტად აისახა საქართველოს ეკლესიაზე. და საქართველოს ეკლესია არ ყოფილა გამონაკლისი. არც ეხლა და არც ადრე. თუ კი ჩვენ კარგად გავეცნობთ საქართველოს ისტორიას, საქართველოს ეკლესიის ისტორიას, ეს პირველი შემთხვევა არ არის. ჩვენ გავსოს რა თქმა უნდა. შეგიძლიათ დაგუსახელოთ ჩამონათვალი და მაგალითად არსებობს მე-11 საუკუნის ბიზანტიელი ავტორის თხზულება. ეს შეეხება ბაგრატ მესამის მოღვაწეობას, სადაც ეპისკოპოსი ილარიონი ბაგრატ მესამესთან შეთანხმებით წამლავს დავით მესამე პურაპალატს და წამლავს ზიარებაში საწამლავის ჩახრით. და როდესაც ეს ზიარა დავით მესამე პურაპალატი დაეცა წირს, გაიტანეს და საღამოთი მივიდა ეპისკოპოსი ილარიონი და ბალეშით გაქვდა. ეს არის ერთ-ერთი ფაქტი, ისტორიული ფაქტი. ინტრიგები ეკლესიისთვის დამახასიათებელი, დაეთანხმებოდით თუ არა აი ამ ასეთი ტიპის შეფასებას, რომ ეს რაღაცა აი ამ წიაღში აღმოცენებულ თემას გავს? გასაგებია, რომ ამ საქმემ, რასაც ქვია ციანიდის საქმე, ნამდვილად ძალიან არასასურველი ფონი შექმნა გარკვეულწილად ზოგადად ეკლესიასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასულიერო მოღვაწე და სასულიერო პირი აღმოჩნდა ჩართული ძალიან უხერხულ დებატში, უხერხული ფორმით რაღაცა კონკრეტული საკითხების მკითხების აუცილებლობის წინაშე დადგა და რა თქმა უნდა ეს ნამდვილად ვერ ჩაითვლება ეკლესიისათვის პოზიტიურ მოვლენად, რასაც ქვია ციანიდის საქმე, ასე თქვა თლიანად. მაგრამ ერთი რამ უნდა გავიგოთ ყველამ ძალიან კარგად, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ესეთი კონკრეტული უარყოფითი არასასიამოვნო, ნამდვილად არასასიამოვნო მოვლენების და ფაქტების გამო მოახდინოთ განზოგადება თემების ზოგადად ეკლესიაზე, ზოგადად მართლმადიდებელ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაზე, ზოგადად წმინდა სინოდზე, ზოგადად ყველა მსახურზე და ასე შემდეგ. იცით, ჩვენს საზოგადოებაში გარკვეული ლიბერალური ჯგუფები მუდმივად ცდილობენ იმას, რომ როგორმე კონკრეტული ფაქტი მოახდინონ, გამოიყენონ იმის ის რომ განაზოგადონ ზოგადად ეკლესიას. დღეს ჩვენს ქვეყანაში ძალიან მოდაშია მებრძოლი ათეისტობა.
გარკვეულწილად, გარკვეულ წრეებში. ეს არ არის მასობრივი ხასიათის მადლობა ღმერთს. ეს არ არის თქვა რაღაც უმრავლესობა შემთხვევები, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი მიმართულება, ესეთი უღმერთოთა კავშირი 90 წელი შესრულდა სხვათა შორის 2017-ში ამ ორგანიზაციის დაარსების შემდეგ საბჭოთა კავშირში. როდესაც უღმერთო მებრძოლთა კავშირი ჩამოყალიბდა და ამ ადამიანების მიზანი სწორედ აი ესეთი დაბიო მეთოდებით ზოგადად ეკლესიის დისკრედიტაციას წარმოადგენდა. სამწუხაროდ აი იმ ადამიანებს, რომლებიც მაშინ აყალიბებდნენ აი ესეთი სახელწოდებით ორგანიზაციას, გამოსცემდნენ ლიტერატურას, გაზეთებს, სამწუხაროდ ამ ადამიანებს ყავთ დღეს გამგზელებლები, რომლებიც ზუსტად იგივე მიმართულებით იყენებენ აი მაგალითად რომელიმე კონკრეტული მოძღვრის უარყოფით საქციელს, რომელიც მაგალითად კონკრეტული სასამართლო პროცესისგან გამოწვეულ რაღაცა დისკრედიტაციას, რომელიც შეეხო გარკვეულ რეგიონს. მაგრამ საზოგადოება ეს ველი ცოცხალი ორგანიზმია და რეაგირებს და პოლიტიკურ პარტიულ ლიბერალურ ჯგუფებს კონკრეტულ თემებზე. ეკლესია, ეს არის მე ვეთანხმები აბსოლუტური ინსტიტუტი, რომელიც აბსოლუტურად ირეკლავს საზოგადოებას და რა თქმა უნდა არ არსებობს იმ ეკლესიაში ის სასულიერო მოძღვრები, ის პირები ძალიან ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები, ოღონდ განსხვავებული პასუხისგებლობის, რა თქმა უნდა, რომელთათვისაც რა თქმა უნდა არ არის არავითარ პრეტენზია არ შეიძლება და ვალდებულება მათ დავაკისროთ იყვნენ წმინდანები, ხო? ეს ერთეულების ხვედრია. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება კონკრეტული უარყოფითი მოვლენა განვაზოგადოთ ეკლესიაზე, განვაზოგადოთ ზოგადად საპატრიარქოზე, ზოგადად წმინდა სინოდზე და ამითი მოვახდინოთ გარკვეული მანიპულირება. თორე ის რომ ასეთი ფაქტი ეს არნიშნავს რომ მთელი ჩვენი ეკლესია ამის გამო უნდა გამოდგეთ და ვაძაგოთ და ვიძახოთ რომ აი ნახეთ თურმე ეკლესია და რელიგია გავჭირდება. ბადლაშა, ესე იგი საერთოდ მიდგა საუბარი ათეიზმზე, მე არ გახლავართ ათეისტი, პირდაპირ შემიძლია თქვა. მე უფრო აგნოსტიკოსების კატეგორიაში შეიძლება ჩავითვალო, ესე ცოდნისთვის. მაგრამ აქ ამ მე რისი მწამს და რისი მჯერ აქ ნაკლებად მნიშვნელოვანია, აქ არის მეორე საკითხი. ჩვენ საუბრობთ რაზე, რომ არსებობს ცალცალკე ინსტიტუცია. მაგრამ მაინტერესებს ეს ფაქტი. აინტერესებს ეს უკვე სხვა მიზეზების გამო ხდება ამ აქ დაინტერესება. მაგრამ ჩვენ საერთოდ საუბრობთ რაზე? ჩვენ რას ვაშენებთ? როგორ სახელმწიფოს ვაშენებთ? ვაშენებთ სეკულარულ სახელმწიფოს თუ არ ვაშენებთ სეკულარულ სახელმწიფოს? თუ სეკულარულ სახელმწიფოს არ ვაშენებთ, მაშინ ვაშენებთ თეოკრატიულ სახელმწიფოს. და თუ თეოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებთ, მაშინ პრეტენზია ნუ გვექნება ჩვენ დემოკრატიულ ცხოვრებაზე და საერთოდ რესპუბლიკანის ეპო საერთოდ კონსტიტუციაზე მედის ახლა საუბარი და როგორი კონსტიტუცია გვექნება. ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. აი აუდიტორიუმ კარგად გაიგოს ბატონო, თქვა მოხდა ციენდის ტიპის, ნუ ციენდის საქმე. ისეთ სახელმწიფოში დემოკრატიულში, როგორცაც თქვენ ნახეთ, ესო სეკულარულში როგორ უნდა წარმართულიყო პროცესი? აი აუდიტორიამ რო იცოდეს რას გულისხმობ თქვენ. დიახ, ესეთ სახელმწიფოში, ანუ სადაც ეკლესია გამოყოფილია სახელმწიფოსაგან, სადაც არც ერთი გროში არ გაიცემა ეკლესიის დასაფინანსებლად, სახელმწიფოსაგან, სახელმწიფო ბიუჯეტისაგან, ადგილობრივი ბიუჯეტისაგან, სადაც არც ერთი გოჯი მიწა არ გადაეცემა ეკლესიას უმართებულოდ, ხომ? რისიც აბსოლუტურად საწინააღმდეგო მაგალითების მოწმე ვართ, ხო, და არაერთი. და საერთოდ ქაოსია ამ მხრივ. ასეთ სახელმწიფოში წარმოებს სამართალი. როდის არის სახელმწიფო და დემოკრატიული? განა მაშინ, როდესაც მასში ტარდება თავისუფალი არჩევნები, არა ბატონებო. დემოკრატიული სახელმწიფო არის მაშინ, როდესაც საზოგადოება თანხმდება, რომ სოციალური ურთიერთობები, უბრალოდ პოლიტიკური საზოგადოებრივი ურთიერთობები ექცევა სამართლის სფეროში, სადაც კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი და ყველაფერი ემორჩილება კანონს. ჩვენთან რა ხდება? ჩვენ როგორი ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობთ? 25 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს არაფორმალური მართლობა, ავტორიტეტების მართლობა.
ჩვენ ჯერჯერობით ვერ ავაშენებთ თანასწორუფლებიანობაზე, კანონის უზენაესობაზე და დამყარებული სახელმწიფო. ესეთ სახელმწიფოში, როგორც აშენებისათვისაც ვიხვწვით ჩვენ ქართველები და ქსურს ვიცხოვრობთ ნორმალურ სახელმწიფოში, აქ გადამწყვეტ სიტყვას ამბობს სასამართლო. აქ არ არიან პოლიტიკოსები, არ არიან ასე ვთქვათ და ესე უაპელაციოდ არ ბრდებენ ბრალს ადამიანებს. ეს წარიმართება ნორმალურ სახელმწიფოში. ეს ასე არ მოხდა. ეს ასე არ მოხდა და მე მინდა ბატონ გიორგის უპასუხო, რა შეეხება რომ ჩვენ ვერ დავავალდებულებთ სასულიერო პირებს რომ იყვნენ წმინდანები, მე გეტყვით ფსალმონის სიტყვებს. მღვდელთა შენთა შეიმოსონ სიმართლე და წმინდანი შენ დაიხარებდნენ. აი ეს არის ყველაზე მთავარი. და ზუსტად ნუ უნდა გავუჩიოთ. არა, და ჩვენ გაძლებით მეტი მოიწონებ, ისე რომ ჩვენ ნუ გავუჩიოთ. ერთი წუთით ეს არის წმინდის დონეზე უნდა აღიაროთ. ეს არის ისინი არიან გამტარები ჩვენ. ეს არის რელიგიური პოზიცია, ეს არის რელიგიური პოზიცია, მაგრამ მე არ ვხედულობ რელიგიურ პოზიციას, მე ვხედულობ მხოლოდ სამართლებრივ პოზიციას და მორალურ პოზიციას. მორალური პოზიცია და საოცარი რამეა. არა, მე მესვის ხა არ ვიცი, ნამდვილად ხა ხო შევიტყვე რომ თქვენ ათონზე ბერად ბრძანდებოდით და მე მესმის რომ სალმონები ნამდვილად კარგად იცით, მაგრამ მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რას ნიშნავს პოლიტიკოსი არ უნდა ინტერესდებოდეს იმითი რა რეალობა არის თქვათ სახელმწიფოში წმენის მიმართულებით, რელიგიის მიმართულებით, სახელმწიფოში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართულებით. რატომ ითვლება ეს პოლიტიკოსის ასე თქვათ მანკიერ მხარეთ? რატომ ხდება ან რა უფლებით ხდება თუნდაც აი თქვენი პოლიტიკური ძალის მხრიდან ეს ამ ინტერესის პოლიტიკოსის მიერ გამოხატული ამ ინტერესის ჩათვლა როგორც რაღაცა დანაშაული და ასე შემდეგ. სრულიად ალოგიკურია. უკაცრავად ყველას გვესმის რომ ჩვენ ამ ქვეყანაში ვაშენებთ სეკულარულ სახელმწიფოს და არა თეოკრატიულ სახელმწიფოს. ნამდვილად არავითარი ნიშნები როგორაც არ უნდა ეცადოს თქვენი პოლიტიკური ძალა ყოველ შემთხვევაში წარმოაჩინოს რომ თურმე ჩვენ თეოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებთ და ამის არგუმენტად მოგავთ დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან ეკლესიის. ხო, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, მე გამოვდივარ იქიდან რომ მთელი საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის პერიოდში ნინო რესპუბლიკელებმა ერთი ინიციატივა შემოგთავაზეს იმ 4 თვის განმავლობაში გავუუქმოთ ეკლესიას ის 25 მილიონი რომელთაც აფინანსებს სახელმწიფო ბიუჯეტი კონკორდატის. ხო, ერთადერთი საკითხი რაც მე მოვისმინე, არ ვიცი ხა სადამ ჩუმა თუ იყო გაჟერებული, არ ვიცი. საარჩევნოთაც მსგავს ტიპის ორგანიზებს. ხო, შესაბამისად საუბარი იმაზე რომ თურმე პოლიტიკოს არ აქვს ქვეყანაში უფლება დაინტერესდეს იმითი რა ხდება თქვათ და გამოთქვას თავისი პოზიცია ეკლესიასთან მიმართებაში, ხო? ეს სრული აბსურდია. ჩვენ ქვეყანაში ერისა და ბერის ერთობა არის ის არსი, რაზეც დგას ჩვენი ქვეყანა და რითაც მოვედით დღემდე. ერისა და ბერის ერთობით. და სხვათაშორის ეს ცარიზმის დამსახურება არ არის. და ცარიზმს არ უკვე. ზუსტად ცარიზმს არა. ეს არის ფეოდალური საქართველოს დამსახურება. არა, ფეოდალიზმს ხა ვერ გავექცევით, რასაც ეს რეალობა იყო მრავალსაუკუნეების. რა თქმა უნდა, მაგრამ 1918 წელს ძალიან ხო. თქვენ ბრძანებთ და თქვენ აჯერებთ საზოგადოებას, რომ თურმე ცარიზმის დამსახურება სახელმწიფო ეკლესიას რო უდგას გვერდში. თურმე ეს ცარიზმის გადმონაშთია. უკაცრავად, მაგრამ ცარიზმამდე კი არა, საერთოდ სანამ რუსეთი იარსებებდა, საქართველოში არსებობდა მეფის ინსტიტუტი, რომელიც იყო ერისა და ბერის გამაერთიანებელი, რომელიც იყო ორჯერ მირონცხებული და ეკლესიის წინამძღოლიც იყო და ერის წინამძღოლიც იყო. დიახ, ასე არის ეს. ეს უნდა თქვენ უნდა იცოდეთ. არა, უკაცრავად, აქ არის საუბარი და ეხა ჩვენ ეხა შუა საუკუნეებრივ სქოლასტიკურ დისპუტს ხო ვერ დავიწყებთ აქ. ბუნებრივია ვერა. უნდა ვისაუბროთ იმაზე, სახელმწიფო როგორ უნდა რასთან არის ეს კონკრეტული ინტრიგაც მათ შორის საკავშირებში. ეს სტანდარტ საუბარი არის იმ 25 მილიონზე. მადლობა. ეს არის მთავარი. მადლობა, შემოდით მივცეთ რო გამოხმაურებისთვის. აქ გამოიკვეთა რამოდენიმე საკითხი, რასაც მე გვერდსავე რაული. პირველი ის, რომ საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ წარმოაჩინა არამ ერთი ინიციატივა,
და ეს საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის დროს დამსახელეთ რა მე ძალიან მაინტერესებს მე ძალიან აქტიურად თუნდაც ორდონიანი თვითმმართველობის შესახებ პირველი არა ეს საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ გაცილებით მოგვიანებით იყო რამდენიმე კვირის წინ იყო ეს გაჟღერება ხოთაშორის საარჩევნო საარჩევნო შეხედეთ რა გამოვიდა საკონსტიტუციო რა ინიციატივა შეესწავლა საკონსტიტუციო ცვლილება ეხლა რა მნიშვნელობა აქვს და რა მნიშვნელობა აქვს რა მნიშვნელობა აქვს არა თქვენ ხაზი გაუსვით ბატონო გიორგი თქვენ ძალიან თქვენი პოზიცია და თქვენ მიმართეთ თქვენ სამუშაოს მე არა კი ბატონო სხვა ინიციატივა მეკითხა კი ბატონო მე ვეცდები წარმოვაჩინო რესპუბლიკური პარტიის ზუსტად ეს პოზიცია ეკლესიის დაფინანსებისადმი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი პირველ რიგში ის რომ რუსეთის ანამარსებობდა საქართველოს ყავდა მეფე და საქართველოსში ესე იგი ეს იყო ერისა და ბერის გამაერთიანებელი აქ არის და ის იყო ორჯერ მირონცხებული მირონცხება სხვათაშორის ბიზანტიაში მოგვიანებით შემოდის და იმ ბიზანტიის გავლენით საქართველოში შემოდის ეს გაცილებით უფრო პერიოდია რუსეთამდე ხდებოდა რუსეთი ჩამოყალიბდებოდა თუ არ ჩამოყალიბდებოდა აქ სხვა სხვა და ეს ისტორიული წიახსლები ძალიან შორს აგვიყვანს მე მოკლედ გეტყვი საკა რა თქმა უნდა ამასაც შემიძლია მე გამოვკვეთ მაგრამ და ცალკე თემა მაგრამ ჩვენ მე მსურს თქვა სხვა რამ 1918 წლიდან შეიქმნა პირველი პრეცედენტი და ეს პრეცედენტი არის ის, როდესაც საქართველოს ხალხი, მოსახლეობა, ვინც ცხოვრობს განურჩეულად მისი ეროვნებისა, მისი სარწმუნოებისა, იღებს სუზერენობას თავის თავზე. არა ბაგრატიონთა დინასტია, არა რომელიმე საგვარეულო, არამედ ქართველი ხალხი, რომელიც თვითონ ირჩევს თვითმმართველობებს და მათ მეშვეობით აგვარებს ადგილობრივ პრობლემებს, თვითონ ირჩევს პარლამენტს და მათ მეშვეობით მართავს საგარეოსა და საშინაო პოლიტიკას. ეს პრაქტიკა, ნუ ისტორიას აღარ გავაგრძელებთ, ნუ და დღეს იდეაში ესე უნდა გქონდეს. ხოლო უნდა აინტერესებდეს თუ არ უნდა აინტერესებდეს, ეს უკვე ცალკე თემა არის. თუ კი ჩვენ ვამბობთ, რომ სახელმწიფო გამოყოფილია ეკლესიისაგან და ხდება ეკლესიაში დანაშაული, აქ ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ეს არის სამართლებრივი საკითხი. ხოლო გამო პოლიტიკოსის მიერ გამოთქმული და პოლიტიზირება ამ საკითხის არ შეიძლება და მიყავს ზუსტად იმ შედეგამდე, რადგანაც მივედი. აბსოლუტურად რა თქმა უნდა, ციანიდის საქმე გარკვეულ წილად და მნიშვნელოვან წილად იყო პოლიტიზირებული. მე ყოველ შემთხვევაში ესეთი შტაბეჭდილება დამჭერ როგორც ერთ-ერთი. რა ძალიან სულ იყო, სწორედ მაგი აღვნიშნე, რომ ის უარყოფითი იყო. უარყოფითი იყო, მაგრამ ყველა ცდილობდა მაგის პოლიტიკას. მაგრამ ზუსტად არაფერი არ გამოვიდა საბოლოო. ხოლმე და მხოლოდ დააზარა საზოგადოების ინტერესი რომ ვერაფერი ვერ გაიგო რა მოხდა რეალობაში და წინამდებარე. თავისთავად ამაში ჩვენ თავსდებით, მაგრამ აქ არის მეორე საკითხი, ეს დეტალი, რომ პოლიტიზირება გამოიწვია ზედმეტმა ჩარევამ პოლიტიკოსებისა და ეს ეკლესიის საკითხებში და პირიქით ეკლესია ჩარევას. ეს ჩარევა თაღიქონ თქვათ იმას, რომ პატრიარქთან, რომელიც ჩამოვძანდა გერმანიიდან, მივიდა მთავარი პროკურორი, მივიდა პრემიერი, მივიდა ყოფილი პრემიერი, მივიდა პრეზიდენტი. ეს თქვათ სეკულარულ სახელმწიფოში ასე არ უნდა მოხდეს, როდესაც მსგავსი ტიპის სკანდალია მოდით პირდაპირ. ა მსგავსი, ახლა მე გეტყვით საბერძნეთში ცხოვრების პერიოდში მოხდა ერთ-ერთი მიტროპოლიტის დაპატიმრება, იმიტომ რომ მას ბრალად დაედო უკანონოდ 1.5 მილიარდი ევროს ქონების მითვისება, სხვათაშორის მონასტრის მონაზვნებმა უჩივლეს და თვითონ ეპარქიის მონაზვნებმა, იმიტომ რომ დიდი შენაწირებიდან ის უბრალოდ უსინდისოდ იპარავდა, რაც დამტკიცდა და სასამართლომ მიუსაჯა 7 წლის თავისუფლების აღკვეთა. და იქ საბერძნეთის არც მთავარი პროკურორი მისულა, არც პრემიერ-მინისტრი მისულა, არქიეპისკოპოსთან, არც სტამბულში ჩასულა კონსტანტინოპოლის პატრიარქთან. არამედ იქ დაიწყო და ჩაულებრივად სამართალ წარმოება, როგორც ნორმალურ ქვეყნებში ხდება. საბერძნეთის მაგალითია. საბერძნეთის მაგალითია გაცილებით გაცილებით ზუსტად სახელმწიფო რელიგიის სახელმწიფო რელიგია არის არა ბატონო გიორგი ცდებით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საბერძნეთ შეიძლება ეკლესია და სახელმწიფო სრულად გაყოფილი არ არის და საბერძნეთში და დიახ საბერძნეთში ცოტა სხვა სიტუაცია, მაგრამ საბერძნეთში არსებობს იმდენად დიდი პოლიტიკური დემოკრატიული კულტურა, რომ აქ საქმეების ეკლესიის საქმეების პოლიტიზირება არ ხდება და ეკლესია არ ერევა. უკაცოდ ეს დანიშნული იყო პრემიერ-მინისტრის ან თქვათ რომელიმე თანამდებობის პირის შეხვედრა პატრიარქთან, რომელიც ოპერაციის შემდეგ ჩვენს
საუბრობ პატრიარქზე და მასზე. დიახ, დიახ, გიორგი. დანაშაულია. პოლიტიკური დანაშაულია. ციანის საქმესთან დაკავშირებით. ესეთი იყო გაჟღერებული. არა, იყო ჩამოსული პატრიარქი და რომელსაც შეხვდნენ გარკვეული თანამდებობის პირები, თქო შეიძლება ჩვენი პოლიტიკური პარტიის ლიდერის გაბატონინო ბურჯანაძეც მივიდა მასთან მოსანახულებლად და სიმართლე და ამ საქმესთან დაკავშირებითაც იყო ასეთა გაცვლა, გამოცვლა, ბუნებრივი ადამიანური ფაქტორია. მაგრამ არაფერი ცუდი ამაში არ არის. არაფერი დანაშაულებრივი ამაში არ არის. არაფერი პოლიტიზირებული ამაში არ არის. არაფერი ეკლესიის პოლიტიზირების ფაქტორია. არა, ეს თქვენს თქვით რომ პოლიტიზირებულია საქმე, რა მოხდინა საქმის პოლიტიზირება? ამ ყველაფერს არა, ძალიან ბევრმა შეცდომა მაგალითად პროკურატურის მხრიდან დაშვებულმა, რომელმაც პირველივე პრესკონფერენციაზე ბატონმა პროკურორმა იმდენი სისულელე და აბსურდი ილაპარაკა, სულ თავბზაუბნა. რა გრაგადის სისულელის კატეგორიაში? მაგალითად ის რომ ყოველგვარი დასაბუთების და არგუმენტირების გარეშე როგორც მოგვიანებით გავიგეთ, მან თავიდანვე გამოაცხადა რომ კვლელობა იყო დაგეგმილი მაღალი სასულიერო ის იერარქის და ასე შემდეგ, ნუ ყველამ რა თქმა უნდა მივიდიჯა ბაქში. ძალიან ბევრი არასწორი ქმედება იყო და ამ 25 მილიონზე მათქმევინეთ ორი სიტყვა ძალიან. არა, მაგრამ და შემდეგ ქვეში მეც ძალიან ხო. საკა თელ სოფლიოში არის ძალიან მარტივი პრაქტიკა. ჩვენი ქვეყნისათვის მართლმადიდებელი ეკლესია, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არის განუყოფელი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი, რომლის დამსახურებაც არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არის ის ცნობიერება, ის რწმენა, ის ცხოვრების წესი და ვართ ისეთი ქართველები, როგორებიც ვართ, როგორც გვიამაყება და როგორც მინდა ჩვენი შვილები და შვილიშვილები იყვნენ. აი ამ საქმეში ლომის წილი მიუძღვის საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას. შესაბამისად, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას არავინ არ ყავს დედამიწის ზურგზე, გარდა საქართველოს სახელმწიფოსი გვერდში მდგომი. საკუთარი მრევლისა. ხო, საქართველოს და საქართველოს სახელმწიფოსი და მრევლის, რა თქმა უნდა. აი საქართველოსში მაგალითად მე აბსოლუტურად არ მივესალმე მაგალითად მიუხედავად ესე ტოლერანტი ადამიანი ვარ, არ მივესალმე იმას რომ საქართველოსში სხვა კონფესიებს საქართველოს ბიუჯეტმა გადასახადები ფული უხადოს. იმიტომ რომ საქართველოსში მოქმედ კათოლიკურ ეკლესიას ვატიკანი აფინანსებს, ისლამურ რელიგიას არაბეთი აფინანსებს, სომხურ გრიგორიანულ ეკლესიას ერევანი აფინანსებს, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო დაუდგება მხარში და ამიტომ 25 მილიონი კი არა 30 მილიონიც კი არ არის საკმარისი ისაც რომ რეალურად დაუდგეს გვერდში სახელმწიფო რეზიუმისთვის. პირველი ის რომ საქართველოს და თანამედროვე სახელმწიფო საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას არ ჩამოუყალიბებია, ის აბსოლუტურად სეკულარულ სივრცეში ჩაისახა, ის საქართველოს ქართველიერი როგორც ქრისტიანული ქართული სულიერება და ქრისტიანული საქართველო. არა, ესილია ჭავჭავაძეს დამსახურება, რომელიც არ განეკუთვნება სასულიერო სფეროს, არ განეკუთვნება და ეს რომ თლიანად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი ფუნქცია რომელიც საქართველოს ისტორიაში მისი როლი დაადგინა და საქართველოს ისტორიაში ამაში ქართული ეკლესიას არ მეუღია მონაწილეობა არავითარი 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 არაფერი არ ჩამო კავშირებით რომ პრობლემა არ არის მხოლოდ და მხოლოდ მიწებისა და ფულადი დაფინანსება, პრობლემა არის უმთავრესი მუხლი საქართველოს კონკორდატში, სადაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი არის ხელშეუხებელი და ის დგას კანონზე მაღლა. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. გეკმეთ რესპუბლიკელებს ჩვენთვის დღეს პატრიარქის ხელშეუვალობის გამო პრობლემა მითხარით. არა, თვითონ იდეა არის ბატონო გიორგი. პრობლემა ის არის რომ თანასწორობის პრინციპი სახელმწიფოს პატრიარქი ჩავრიდა და ვერ დავსაჯე თუ როგორ არის ეგ ამბავი. თქვათ ხალე დღეს ღმერთმა დიდკაცს ძალიან ხოლე მოდის ხოლმე პატრიარქი და იდეს აისა და თანაშა მებრძოლი ათეისტობა ხო? მებრძოლი ათეისტები არის გაპრები და ძოლი ათეისტები. თქვენ შეკავშირებული პოლიტიკური პარტია, თქვენი პოლიტიკური არ უნდა იყოს ხელშეუ. კონსერვატიულები თუ ფსევდოკონსერვატიული მიმდინარეობები ცდილობენ პარაზიტირებას ზუსტად. ზის პარაზიტირება პარაზიტირებას რელიგიის საკითხებზე. თქვენ საუბრობთ იმაზე რომ ეკლესია და სახელმწიფო უნდა იყოს გამიჩნული, მაგრამ ეს არ არის როგორ ჩვენ არ უნდა ვიყოთ დაინტერესებული ეკლესიის განვითარებით. თქვენ მეუბნები ეკლესიის არ განვითაროთო. თქვენ მეუბნები რომ ქრისტიანობა დამთავრდა. რა შუშ
მეუბნები რომ ეკლესია არ უნდა განაკუთვნილებული არ უნდა მიეწეო. როცა სახელმწიფო არ ეხმარებოდა ეკლესიას, რაშუაშია. ჰქონდა თიძე ჩამოსათვლელი მოქმედი ტაძრები. იმიტომ რომ თიძე ჩამოსათ დიახ პურიანი სიტუაცია ქონდა. ურწმუნოება ხდებოდა ქვეყანაში. მაშინ როდესაც არც ეპარქიები ქონდა და მოქმედი ეკლესიები დაიწყო. ეპარქიები რო გვაქვს, მოქმედი ეკლესიები რო გვაქვს, მაგი არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, იმიტომ რომ საქართველოში მოწმუნეთა რაოდენობა არის 90%-ზე მეტი. ქართველიერის საზოგადოებრივ სიკეთეს ითვისებს ქართველიერის ქონებას რესპუბლიკური პარტიიდან გამოყოლების ძველი პარტიიდან გამოყოლების მოპოვებას ორი რამისთვის ეკლესია დიდი მადლობა ფოლოთკულისა და ძალაუფლების ბატონო რესპუბლიკელებო ერთადერთი ხართ თქვენ ვისაც არ გემეტებათ სახელმწიფოში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განვითარებისათვის კაპიტალი ამერჩენი საქართველოს ამას ვაკეთებ ძალიან დიდი სიყვარული ჩვენი ეკლესიის მიმართ ამიტომ არ გამოგიოდეთ გამბავარ ჩვენ ცდილობთ თანასწორუფლებიანი სახელმწიფოს კარგი მადლობა ლაშა ომარაშვილს გიორგი ახლედიან სტუდიაში თბილისის ჩვენ გადავაცილეთ დროს ამიტომ უკაცრავად საინფორმაციო სამსახურს დალოდეთ ახალ ამბებს ეთნო ინტერვიუთან ერთად მომავალ შაბათამდე